აღსრულების ეროვნული ბიუროს მიერ მიკროავტობუსების დააყადაღებას გამოეხმაურა თბილისის მერი უგულავა აცხადებს, რომ მთავრობას მარტივად შეუძლია პრობლემა გადაწყვიტოს. ფინანსთა სამინისტრომ წარმოადგინოს განკარგულების პროექტი მთავრობამ აღნიშნული დაამტკიცოს, რათა მიკროავტობუსებს შეეძლოთ ინდმეწარმის სტატუსით მუშაობა, ამბობს უგულავა და ყველა მხარეს მოუწოდებს ტრანსპორტთან დაკავშირებულ პრობლემებში ზედმეტი ჩარევისგან თავი შეიკავონ. გძლივს მიღწეული მყიფე შეთანხმება დღეს რატომღაც იუსტიციის სამინისტროს საახსრულებო ბიუროს გამოხტომით ჩაიშალა. მე მხედველობაში მაქვს ის, რომ რატომღაც მაინდამაინც დღეს მოუნდა საახსრულებო ბიუროს 150 მიკროავტობუსის დაყადაღება. გადაწყვეტილების მიღება მთავრობა შეუძლია ძალიან მარტივად. ფინანსთა სამინისტრომ უნდა წარადგინოს განკარგულების პროექტი მთავრობაზე და მთავრობა უნდა დაამტკიცოს, რომ M2 გადამზიდავე, ანუ მარშრუტკებს აქვთ უფლება ისარგებლონ და სარგებლობენ ინდმეწარმის სტატუსით, ოღონდ მათ აქვთ ფიქსირებული გადასახადი. ზუსტად ისე, როგორც თავრობის დადგენილებით აქვს სოლარიუმებს, საცხობებს, მცირე მაღაზიებს, სალონებს. და მე არ მესმის, რატომ არის რთული ფინანსთა სამინისტროსთვის ამ საკითხის